მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 99.9-ზე, გვიყურებთ პალიტრა TV-ზე, ეს არის გადაცემა პროვოკატორი, ბატონ ნიკამელია დღეს ჩვენი სტუმარი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ასევე კანდიდატი თბილისის, ყოფილი კანდიდატი თბილისის მერის თანამდებობაზე, მოგესალმებით. მოგესალმებით, ალბათ მოძრაობისთვის. კეთილი იყოს თქვენი ფეხი, გილოცავთ დებიუტს პროვოკატორში. ძალიან საინტერესო გარემო მოგყვთ ეს პარალელი. საინტერესო თემებზე საუბრობთ ხოლმე. Programul გარემოს მაგონებს ესეთი. ეს პროკურატურა ჯვარი წერია. ესე ხო არ გიბარებენ ჯერ. თქვენი რეგია მოსულა? ერთი არა, მე თუ არ მიბარებინა ჩემი რეგია მოსულა, მე მგონი პირველი ვიყავი თავიდან, როდესაც ბრალი წამიყენეს ეს ბატონი ბიზინა ივანიშვილის. ხო, არა, ახალია. ეს ორი წლის წინ იყო. მაგამებზეც ვილაპარაკოთ, მაგრამ რაღაცა ქრონოლოგია აქედან იქით. კი, რა თქმა უნდა, ეს აქედან იქით ავთვალოთ 21 მარტიდან დავიწყოთ ჩვენი საუბარი. რამდენი ადამიანი იყო აქციაზე თქვენის? ეცეთ ეს თავისთავად, ოდესაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი ამბავია. აა, მნიშვნელოვანია, მაგრამ არა უმნიშვნელოვანესი. ფაქტი ერთია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო და ძალიან საწყენია, ოდესაც არითმეტიკით კავდებიან პოლიტიკოსები, განსაკუთრებით საფრთხისუფლო გუნდის წარმომადგენლები. ესეც ერთ-ერთი სიმპტომია, როდესაც ხელისუფლებაში არის კრიზისი, როდესაც ადამიანებს ითვლიან აქციაზე და ასე იყო მოდგუცბად თვითონ მე არ მოვერიდები წინა წლებში, წინა ხელისუფლების დროსაც, იმის წინაც. როდესაც ხალხი, არა, როდესაც ხალხი გამოდის, ეს ფაქტობრივად ძალიან ბევრი იყო. რამდენია ძალიან? ჩემი შეფასებით იყო 10000-ობით. ანუ 10000-ობით ნიშნავს 4-5 ათეულიათას. არის 10000-ობით არ ნიშნავს ბიძინა ივანიშვილის ასე ვთქვათ რიცხვს, რომელიც მან დაასახელა. არა, 4-5000-ა, 4-5 ათეულიათასი, 10000-ობით ნიშნავს 40-50-ამდე ადამიანი იყო გამოსული. ნამდვილად, მაგრამ ეს არ არის ნიშნავი, არის რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო და რუსთაველის გამზირი და თავისუფლების მოედანი ის ადგილია განსაკუთრებით, სადაც ძალით ვერასოდეს ვერავის ვერ გამოიყვან. არა, თუმცა ის ადგილია, სადაც ადვილია დათვლა რაღაც მეთოდი. დიახ, ეს დაითვალეს სხვადასხვა ადამიანებმა, სხვადასხვა კომპეტენტურმა ჯგუფებმა. ახლა ბიძინა ივანიშვილის ბიძინა ივანიშვილის 6000-ია, რაც ძალიან სამწუხაროა. არა, ორჯერ მეტი იყო მაგრამ. იცით, კარ ძალიან ბევრი ადამიანი. იცით რატომ? ეს არის კრიტერიუმი, მაგრამ მარტივად ვიმბობთ, რომ არა. 2012 წლის ბოლოს თქვენ გახსოვთ, მართლაც ძალიან დიდი აქცია, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა ასე თქვა გამართა და მაშინ მე სპეციალურად დავინტერესდი ხა რამდენიმე დღის წინ და მოვიძიე ინტერნეტით, ის ამბობდა რომ 120000 ადამიანი იყო. ხო, ძალიან ბევრი იყო. ე მართლა ძალიან ბევრი იყო ადამიანი. 120000 ადამიანი იყო თავისუფლების მოედანზე. დღეს, ოდესაც ცოტა ადამიანი არ იყო და ვერ ვიტყვის რომ ცოტა ადამიანი იყო, ხო? დღეს იგივე ადამიანი იძახის 5-6000 ნათესავები. ბიზნეს მენეჯერზე არ მაქვს საუბარი. მე მაინტერესებს თქვენი აზრი რამდენი იყო, იმიტომ რომ არის კრიტერიუმი. მნიშვნელოვანია რომ თქვენ ჩვენკი არ დავითვალოთ რამდენი ათასი ადამიანი იყო. თქვენი თანაგუნდელი ძალიან ბევრი იყო. ჩემი არა, თქვენმა თანაგუნდელი 50000-მდე ადამიანი. 50000 ბევრია. ბევრია. ბევრია, თუ იყო 50000 ბევრია, თუმცა ღრმად და საფუძვლიანად მეპარება ეჭვი, მაგრამ ამაზე არა. ასე რამდენი იყო მართლა? ჩემი აზრით ჩვენ მოვიცალეთ აქ და რაღაცნაირად ადამიანებიც ამაზე რაღაცა ბადით და რაღაცებით დათვარეს და ძალიან დიდი ლუფტით, ნუ დიდი ლუფტი არის სადღაც 20% გამოვიდა 13000 პლუს მინუს 20%. კარგი. ماشي, მაგ დაგის 2012 წლის აქციაზე. უბრალოდ რა გამიგეთ? 2012-ში რამდენი იყო? 2012-ში პატარა ვიყავი, არ მახსოვს. 2012 თქვენი ლოგიკი, თქვენი ლოგიკი, ესე კი იქ 120000 ქართული ოცნების ხარდაჭერა შეიძლება თავისუფლად და არა დაეტევა. თქვენი ლოგიკით 120000 ძალიან ბევრი თავისუფალი ადგილი იყო. არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება ეს ციფრი. 120 რიცხვი უფრო სწორედ 120000 ადამიანი თუ ეტევა თავისუფლად 2012-ში და მართლა ბევრი იყო. ახლა შეიძლება ეს თუმცა მაშინ ლაპარაკი იყო რომ თითქმის კაშუეთის ეკლესიამდე იყო შევსებული რუსთაველის გამზირი მაშინ. ამას ვიშოთ ეს არის და ქვემოთ იყო ხელი პუშკინის ქუჩა შევსებული. არ არის პრობლემა თქვენ. უბრალოდ მე გამიგეთ ქვენ თქვენ მნიშვნელობა არ აქვს ბატონო. ქართული ოცნების არა მოდით რა. საერთოდ სხვა თემაზე მინდა. არა იგივე კონტექსტში ვარ. ხახი კალაძე რომელიც საუბრობდა თქვენ გახსოვთ კიევში, როდესაც იწყებოდა ანტი სახელმწიფო აქციები. გამოდიოდა და აპლომბით, აი ყოველდღიურ რეჟიმში პრაქტიკულად საუბრობდა ეს ადამიანი, ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა დღეს ქართულ ოცნებში, რომ რაღაცა გრუშევსკის ქუჩის მიდამოებს არ ცდებაო.
ის აქციის, ასე ვთქვათ, ოდენობა ხალხს. Არა, როგორ არის? იგივე თქვა დღეს, მაგრამ სანამ ხელისუფლება უშენ. შევთანხმდეთ, რომ იყო 50000, კი ბატონო, უნდა მე გამიკვირდე თქვენი რა, იმიტომ მკითხეთ, რომ მნიშვნელობა არ აქვს, ვიცოდი რომ ამას თქვა. მაშინ როდესაც თქვენმა თანაგუნდელმა ერთ-ერთმა, რომელიც იყო ინგვა გრიგოლიას გადაცემაში, სულეთ სამართლიანად გააპროტესტა, რომ ეხლა მომწერესო და ეს ინტერნეტში ციდო. Რომ არ მუშაობს ინტერაქტივიო. როდესაც იქ გახსოთ იყო შეკითხვა, მიხვალთ თუ არა აქციაზე. საკმაოდ მე მგონი 10000-მდე ავიდა იქ მხოლოდ ზარები, ხო? არა, ხაცდებიტი ავიდა 80000-მდე და 20000-ი ამბობდა რომ მოვდივარ აქციაზე. ხო, რაღაც ყოველ შემთხვევაში ფაქტი იყო რომ იქ დააფიქსირა რომ არ მუშაობს. ჩვენ არ მინდა ეს როდემდე უნდა გაგზავნეს ხე შეჯიბრება იმაში რომ არის ნუ ახლა როდესაც გამოვა ადამიანი უშენ აირაის კლევები აი უბრალოდ მე მინდა დავაკავშირო აირაის კლევებთან როგორ შესაბამისობაში მოდის იმ ადამიანების რაოდენობა ვინც იქ მოვიდა და ის გუში რა დაფიქსირდა თქო აქციაზე ხე შეიძლება 10 სახელმწიფო ანტიხელი სახელმწიფო განწყობა ადამიანს მაგრამ აქციაზე ხე მე პირდაპირ გეტყვი ჩემი ჩვენს გარშემო სამეგობრო სანათეს ოჯახის წევრები არც 95% ამ აქციაზე არ იყო არა იმიტომ რომ დაუშვათ მათ არ უნდათ არა ეხა სხვადასხვა საქმე ხალხს ერთი არც ერთი ჩემი ოჯახის წევრი მაგალითად არ იყო აქციაზე არა იმიტომ რომ არ სურდა ანუ ეგეც არის განსაზღვრული და დადგენილი რომ აქციაზე რომ არის ამდენი კაცი იმაში იგულისხმება რომ მას პასუხს კიდევ სამი თუ რაღაცა და ესეა ასე რომ აქვს მნიშვნელობა რამდენი იყო ძირითად ყურადებას ასე თქვათ ვაქცევთ რამდენი 1000-ით მეტი იყო თუ ნაკლები აი ესაა სწორედ პრობლემა და მე და თქვენ შეგვიძლია აქ ვიკამათოთ მაგრამ როდესაც სახელისუფლებო გუნდის სულზე მომის რომ აი რა ის კლევებმა იმიტომ გამიგეთ რომ მანამდე აა უბრალოდ ის აქცია იყო ერთ-ერთი კრიტერიუმი რომ გაგვერკვია ვინ დახჩათ ამენი დახჩათ იმ რეალობას რა რეალობას ჩვენ დავინახეთ 21 მარტის აქციაზე ხო როდესაც ქვეყნის მოსახლეობის 55% დამეთანხმებით გუშინ თქვენ ციხილე და მე წავიკითხე ხო ამბობს რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება ყველა მიმართულებით პრაქტიკულად როდესაც 62% ქვეყნის მოსახლეობის ამბობს რომ ქვეყანაში ეკონომიკური სიდუხჭირეა და ამავე რაოდენობით 62% იძახის რომ კრიმინოგენური მდგომარეობა გაუარესდა 34% ამ ქვეყნის მოსახლეობის იძახის რომ კიდევ უფრო გაუარესდა და პარადოქსია რომ თქვენ 14% ისე 14% რჩება შუთოთქვეტი პარადოქსი რატომ არის? იმიტომ რომ ადამიანები რომლებიც ოცნებას აძლევდნენ ხმას და მიწეს ქონდა 60 რაღაც პროცენტი დარჩა 36 20% დაიკლო და დაიკლო და ის 20%-დან თქვენთან არც ერთი არ წამოვით. რატო კონფიგურირებს? იმიტომ რომ 14 ქონდა და 14 გაქვს. თქვენდობით ამ კლევას თქვენ 14%-ს აზრ უნდა იყოს თქვენს 14 გაქვს და მეტი არა. ა ჩვენ ამ კლევამ რომ ეს პოლიტიკური ორგანიზაცია რას არ უნდა ბევრს შეიძლება გაუხარდა მე თქვენზე მაგ ნაციონალურ მოძრაობას ამათ რა ჭირს არა მზარდი არის მე თვითონ კიდე ისედებს გეტყვი თქვენ რა არის იცი თამაზე ეს კლევი უკანასკნელ 8 თვის წინ რაც ენდეს კლევა ჩატარდა ბოლო კლევა არჩევნებამდე იმიტომ რომ აქტიურად ვიყავით ჩართული მახსოვს იგი ნაციონალურ მოძრაობას ქონდა 11% დღეს აქვს 14% მაგრამ მნიშვნელოვანი ეს კი არა რომელ პარტიას რა არა რომელ პარტიას რა ა პროცენტული მაჩვენებელი აქვს ამოთვლების. ნიშნოვანი არის რა მდგომარეობა ქვეყანაში. ამდენ კაცი მოვიდა იმას არ აღმოჩნდა. საზოგადოება რას ფიქრობს? დღეს რა არის ნიშნოვანი? ნაციონალურ მოძრაობას რამდენი პროცენტი აქვს და ქართულოს მოძრაობას? ხო, მაგრამ მაგაზე ექსპერტთან ვისაუბრებ, დამოუკიდებელთან, მე თქვენთან, იმიტომ ვინდა და საუბარი ნაციონალურ მოძრაობაზე მესაუბრა. როგორც თავარ ოპოზიციურ ძალას. პოლიტიკური დიახ. დიახ, დიახ. ორგანიზაცია რომელიც ახლა თავიდან 4% გააკლია რომ აღარ იყოს თავარი პოზიციური ზალა, იმიტომ რომ 10% აქვს თავისუფალი. ამას ნახავ ჩემ მომდევნო არჩევნებს, მე მესმის ახლა თქვენი გადაცემის ფორმატია გადაცემას პროვოკატორი. მაგრამ არ განიცდით იმას რომ კითხები დაასვათ, მაგრამ ეს ყველაფერი არჩევნებზე აისახება. მაგრამ რაც ჩვენ გუშინ ნახეთ, კლევით სრული ჩამოშლა ხელისუფლების, ხო? სახელმწიფო ინსტიტუტების ძობა არის. არ მიხარია, მაგრამ კარგი რა. არა, როგორ მიხარ ჩვენ რა დავინახეთ ეს კლევები? როცა ხელისუფლების არა. დავინახეთ იმ კლევებს. გაგეღიმათ, თან გეხარათ. რა ვნახეთ? რო შეიძლება ხა მიხაოდეს მეც ამ სოციუმის წევრი ვარ და ჩემი ოჯახის წევრი და ჩემი მეგობრო, ჩემ ანუ ამ საზოგადოების წევრი ვარ მეც, ხო? მეც გამიძვირდა კრედიტი ჩემს ასე ვთქვათ, გარშემო მყოფ ადამიანებსაც უჭირთ ისევე როგორც დაუშვათ თქვენ ან თქვენ გარშემო როგორ შეიძლება მიხაროდეს. მაგრამ კი არა მიხარია, უბრალოდ არ მიკვირს. არ მიკვირს, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ ამ 2.5 წლის განმავლობაში იმდენი მართლა უგუნური ნაბიჯი გადადგა რომ მიიყვანა. საქმე იქამდე სადამდეც მივედით, ხო? ეხა ბატონი ბიძინა იმანიშვილი რომ მართავს ეხა ქვეყანას, ბევრს ეს ეგონა რომ ჭკვიანი ადამიანია, რა ხან ახლა მან 5-6 მილიარდი იშოვა ქვეყანასაც ასე თქვა უშველის. შენ არ არის პრობლემა, შეინახე. დღეს ნახეთ ჩვენ მდგომარეობა
რომელიც არის უკვე მე-13 წელიწადში შევედით, რაც ქართული ოცნება მოვიდა და საგრძნობად გაუარესდა. Რეალურად მართლა 2012 წლის 1 ოქტომბერს, რაც მოხდა, აი იქ დავრჩით. გავიკინეთ რა 2012 წლის 1 ოქტომბერს. Და გავიკინეთ რა. იქნებ ობიექტური მიზეზებიც, მხოლოდ სუბიექტური მიზეზები. არა, ობიექტური. მხოლოდ ხელისუფლების ბრალია, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ვისი ბრალია? ქართული ოცნება რომ იყოს მეტად გონიერი, რეალურად დაცულ მოძრაობას აღიქვამდა როგორც ოპოზიციურ ძალას ფუფუნებად. ფუფუნება ჩემისაც, არა ფუფუნება მისთვის, ყავდეს ისეთი ოპოზიციური ძალა, როგორც ეროვნული მოძრაობა. მაგრამ როდესაც ჩვენ ვეუბნებით საკრებულოების თვითმმართველობის დონეზე, პარლამენტში, ამა თუ იმ საკითხს, რომ ესე არ გააკეთოთ, გააკეთეთ ისე, ისინი შავს ეძახიან თეს და მაგალითად, ჩვენ რომ ამბობთ, რომ დაუშვა სამუშაო ადგილები მცირდება, ისინი ამბობენ არა და გამოწვევ მიზეზებს და საუბრობთ, ხო, ექსპორტი მცირდება, არა, არ მცირდება. სამუშაო ადგილები, მე გუშინ მკითხე რა, ერთი მოდით ცოტა ისე დიალოგის რეჟიმში გამაგდოთ, მithumetes როცა ის საკითხი იქნება, რომელზეც რაღაცნაირად მინდა ყურადღების გამახვილება. ზვიაძეძი გური იყო ჩემი სტუმარი. ადამიანი, რომელსაც რაღაც ჯგუა ეკითხება ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ვიცე-სპიკერია თანამდებობრივადაც და ასე შემდეგ, ხო? მოიმატა. ერთი წუთით მან მოიყვანა ასეთი, ხო, მოიმატა და რა იგულისხმება ამაში? 42000 ადგილი ესე დაასახელა მან ეს ციფრი, ეს იყო ის სამუშაო ადგილები, რომელსაც დიახ გაუქმდა, მაგრამ გაუქმდა სწორედ იმიტომ, რომ ეს იყო ფაქტობრივად მიწერილი სამუშაო ადგილები. ეს იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც პარტიული ნომენკლატურა იყო, რა ქვიათ მაგათ, რა ერქვათ ისინი, რომ ყავდათ სადარბაზოებში კოორდინატორები. ანუ ერთ-ერთი ბრალდება, რაც გიგი უგულავაზე. ხო, გსურთ, რომ ვისაუბრო. არა, მეცით რამე და. მედაკ, არა, ვერ დაგეთვახოთ ეს, რომ დავამატოთ. დავასრულებ და კიბატონ დავამატოთ. მეკი არა ზვიაძეძი გურს არ. 300, არა, 300 ადამიანით, აი ეს მეტრილის მერიაზე საუბრობთ. და რატო არა ხათბილისის მერიაში არ შემო 300 ადამიანი საშტატო რეცხონება მიმატა დედაქალაქის მერიაში. მაშინ როდესაც მომატებულა რა გენ? 300 სამუშაო ადგილები. ჩვენ ამბობთ ხარო სამუშაო ადგილები. გამოხდა არა ადმინისტრაციულ ორგანოებში, არა დეპარტამენტების რაოდენობა. მე ვთქვი რომ მაგალითად დასუფთავების სამსახურში რო იყო გაფორმებული ადამიანი, რომელიც მაგალითად არ მინდა ზვიაძეძი გური, რა თმინდა, ჩემი მეზობელი ბატონი ნიკა, რომელიც იყო იმ სიაში, რის ერთ-ერთი რომელიც დანაშაულს ინკრიმინირებულია ახლა ბატონი უგულავას, მიმართ რა თუნდა დამტკიცება აგერა ვარ, ხალი დილდან საღამომდე დადიოდა ზარს ეკავდა ხმამიეცი ნაციონალურ მოძრაობას და ის ხალი აღმოჩნდა ეგერ არის სიაში გაფორმებული იყო. გასაგებია მაგ თქვენ. მაგ დაქვია დასუფთავება. დღეს და დღეს რა მდგომარეობაა? თქვენ გონიათ რომ ის ადამიანი მუშაობდა, ის ადამიანი წავიდა და მის მაგილოთ არ მოსულა ქართული ოცნების კოორდინატორი და გეუბნებით 300 ადამიანით გაიზარდა თანამშრომლობის გუნდი. თქვენ გამსაბუთებელი ისანგინას მოვიდა სხვა. 300 აგრეთვე გაფორმებული არის დამსუფთავებლად. თქვენ უკვე მათქვევიოთ. არა, ერთხელ თქვენ 300 ადამიანით იმატა რაოდენობა თანამშრომლების მხოლოდ გამგეობებში და დედაქალაქის მერიაში ან სამსახურებში. ჩვენ დღემდე არ გვაქვს, ეს ვიცი დადასტურებულ, დღემდე არ მაქვს ინფორმაცია რა ხდება სიპებში და აიპებში, რომელიც მერიის დაქვემდებარების ქვეშ. ანუ ჯერჯერობით ვერ მოვიპოვე. იქ ეჭვი გვაქვს, რომ არის გაცილებით მეტი, მაგრამ 300 ადამიანით იმატა, ვიდრე ყავდა. არც ერთი, აი ხო ამბობენ, რომ გამგებლებში არის შტატი გაბერილი. იგივე მე ვიყავ გამგებელი თაწვის რაიონის, ხო? დღიდან მოსვლისა რას ისე მოვიდა, არც ერთი არათუ გაუქმეს შტატი, თუნდაც ადგარეშე თანამშრომლობად ვინც ყავდა. დაამატეს. საჭირო იყო შეიძლება. რა იყო საჭირო სამი რა ხდება? კონკრეტულ რაღაცას საჭირო იყო. რა გააკეთეთ თბილისში? არ გაუშვიათ ისე რაღაცა. ლათვის გამალობაში ისეთი რომ 300 ადამიანი წარმოიდგინეთ დაემატა თბილისში რა გააკეთა მაგაზე კიდე საქმეობა როგორ იმდენ რა არაფერი თქვენი თემაა მთავარი მათ შორის გზები რაღაც ამასინათ მასოს აპელირება იყო ცუდ გზებზე ხო მე ბუნებრივად მიჩნდება კითხვა გზები ერთ წელწადში არც იგება და არც ფუჭდება ის გზა როდესაც ის გზა რომელიც ერთი წელს წინ გაფუჭდა თქვენი ხელისუფლებაში ყოფნისას არ არის გაკეთ გაკეთ რა ვიცი 40 სადღაც ალექსანდრე ჭავჭავაძის ქუჩის ასახვეში გასაგებია ის 40 ფუჭდება გზა ფუჭდება გზისაფარი მაგრამ გზა უნდა შეაკეთო 2 წელწადში გზა უნდა შეაკეთო გზა უნდა როგორ უნდა შეხედო ფუჭდება არის თბილისში უამრავი ქუჩა რომლის ასე თქო რომელსაც ექსპლუატაციის ვადა გასული აქვს და ჯერ ვერ მოხერთა მთლიანი კაპიტალური შეკეთება ქუჩების მთელი რიგი ქუჩები შეკეთდა კაპიტალურად მას აქვს სხვა ექსპლუატაციის ვადა ის არ გაფუჭდება არასოდეს მაგრამ რომელიც ვერ შეკეთდა ხო
ის რა თქმა უნდა სანამ კაპიტალურად შეკეთდა სადაც გააკეთდა და სადაც აი მაგალითად ახალექსანდრე ჩავჭავაძის ქუჩის კუთხე იმიტომ გამახსენდა რომ აგერ ზორმო რო ასახვევი და რასახვევი ხო მე მგონი ეგ აი კაპიტალურად გააკეთებულებში შედიოდა და გადიოდა და ორმო რო გაჩდა ეს ორმო არ უნდა ეს თვილსაც რო გავცდეთ თუნდაც ეგრეთ წოდებული ავტომანის დატალღური მონაკვეთები მაშინ გააკეთებ რომ მეც პომპაჟერად გაიხსნა და ბატონმა სააკაშვილმა რომ უზდარმა თუ უზდა 12 მარტას აკვირდებით ჩვენ რომ მართლაცაკვირდებლები ვიყავით და სასაც ვაგებდი და ბევრი რამე შენდებოდა მე მგონი ამას არავინ არ უარყოფს მე მაინტერესებს გადაანე რამენი იხარჯებოდა ამაში თორე ხარ უკეთდებოდა იგივე ბიუჯეტი დღეს დედაქალაქის მერიას აქვს იგივე რაც კონდა ჩვენ აი ბოლოს ვამბობ თორე მანამდე კონდა რა 100 მილიონი ერთი წუთი მაშინ მარტი ძალიან უტრიებას მოდი მოდი დაუბრუნდეთ იმ კითხვას რატომ იყო გაფორმებული ჩვენ მეზობელი ესე რა ქვია ერთი წუთი კოორდინატორი მენაგვეთ კეთილი რატომ იყო გაფორმებული ნაცნობი ფაქტი ხა კონკრეტული ფაქტი იყო ძალიან ცუდი არაფერს არ აკეთებდა მე ის აკეთილ დღეო ნამყოფი არ იყო რატომ არის გაფორმებული გერმანიის ბიძაშვილის ქმარი რომელმაც დღეს არ შეუშვა რატომ არა ჯერ ქვეზე მაგ საუბარი არა ძალიან ცუდი იმაზე მომისმინეთ უბრალოდ თქვენ აპერდო არაფერი არ შავდებოდა არა რომ ვინგითხრა რომ აკეთებდი რომ ეს არ არის ეს არის ერთ-ერთი მრავლდება არა ერთი ცუდი ეხა თქვენ ვინ თუ არა მე არასოდეს არ მეტყვს რომ არაფერი არ შევდებოდა პირიქით იყო ბევრი შეცდომა იყო ბევრი შეცდომა ბევრი გადასწორება ბევრი დანაშაულებული შეცდომა მე არ დაეთქვა მithkავს ეს მაგრამ ძალიან ბევრი რამ კეთდებოდა და ეს ხელისუფლება იმიტომ მოვიდა რომ რაც იყო მანკიერება წინა წლებში ის დასრულებულიყო ერთხელ სამუდამოდ და მართლაც გამიხარდებოდა ეს და ძალიან ბევრს გაუხარდებოდა და რაც კარგი იყო და რაც პოზიტივი იყო ის გაგრძელებულიყო მაგრამ ამათმა მართლაც დაიმსახურეს ეს ეპიტეტი, რომელსაც ყოველი მეორე ამბობს, რომ უნავროები არიან. უნავროები არიან, როდესაც მეტეხის ხიდთან ავლაბარში, სოკარის კალონ ცენტრალურ ოფისამდე არ მისული. სამი თვის განმავლობაში გზავერ დააგეს და ეხლა აღმოაჩინეს, რომ ის ხიდი იყო თურმე ავარიული და აყარეს გზის საფარი. და ეხა ვერ აგებენ ჯერ რომ ხიდი უნდა გავამაგროთო და ამ ხიდის გამაგრებას 1-3-4 თვით დაჭირდება გატენეს როგორ გეკატერებოთ ეხა მაშინ იმას რატო არ გიჩნებათ პროტესტი ოდესაც კახი კალაძეს 22-23 წლის მეუღლის ასე თქვა ძმა ინიშნება ერთ-ერთ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე იმაზე რატო არ გიჩნებათ პროტესტი კორუფციამ ძალიან ერთი წო იმაზე გაგვიშთა პროცემა კორუფციამ წალეკას რო იყო ეხა მე კორუფციამ წალეკას უნდა არგუმენტი და საბუთი გადაცდომებიც იყო და დანაშაულებრივი შეცდომები იყო ძალიან ბევრი მაგრამ კორუფციამ გამდგომარეობა კონკრეტულ საქმეში რაღაცა არხის ამ ადამიანებს გიგი უგულოვ ახსენეთ ხო თქვენ ეჭვი გეპარებათ რომ გიგი უგულოვს დაკავება პოლიტიკური იყო რა აუცილებლობა იყო გიგი უგულოვას მოთავსება წინასწარ პატიმრობაში 19 წინასწარ პატიმრობაში ამყოფეს ადამიანებს ბრანს ვერ უმტკიცებენ და სულიერ წარმოუდგენელი რა მოხდა გაუგრძელეს აი ნაციონალური მოძრაობის დროს დამისახელეთ ნუ ერთ პოლიტიკოსს ვერ დამისახელეთ ვინც დააპატიმრებს და ერთ პატიმარს ვერ დამისახელეთ ვინც 9 თვეზე მეტი იყო იმიტომ კონსტიტუცია არ ითვალისწინებს ამას საპატიმროში ეს ის რამე არ მოხდა წინასწარ პატიმრობაში როდესაც ადამიანი ყავს ბიჟინი არაფერი აქვს არა არა აქვს რა თქმა უნდა ხო და ეხლა მოვიდა ეს ანუ კანონიდან გადაცემა ხო არ ყოფილა კანონიდან გადაცემა ხო დასრულდა და სრულდებოდა ის ხო და ახალი ბრალი წავიდა ახალი ბრალი წავიდა ახალი ბრალი წავიდა აბა რატო დატოვეს ეხლა უკანონო კანონის მიხედვით აუზუსტეს ბრალი ეს და მე იგივე საქმის ვითარებაში რაღაცა თითი და გავოცნოთ გამოწოვა ბრალი ასე შეიძლება თითიდან გამოწოვა წარმოიდგინე პროკურატურის არა მომისვეთ ერთ საქმეზე როდესაც ადამიანი ყავს საპატიმროში 9-ვე არის წინასე საპატიმროში ის ვადა სადაც შენ ჩაეტიო და ბრალი დაუმტკიცო და თუ გინდა ჩასვი 10 წლით კანონის შესაბამისად მაგრამ როდესაც შენ 9-ვე ხარ და ბრალი განახლდა და პატიმარი და იმგივე საქმეზე ხა შეიძლება სხვა დადაწყვეტილება თქვენ რასაც კანონში არ ჯდება ეს კანონი არ არის დასაბუთებული დასაბუთებული არა 9-ვე არის მაქსიმუმი რაც უნდა ერთ კონკრეტულ საქმეზე უნდა გადაეცეს ან სასამართლოს ან უნდა გამოუშვან ბატონო ჩემო 9-ვე არის წინასწარი პატიმრობისთვის ვადა სადაც პროკურატურამ ბრალი უნდა დაუმტკიცოს ადამიანს რომელიც ჩააგდო ციხეში. ეს არ გადასცეს სასამართლოს. ეს არ და ვერ უმტკიცებენ, ხო? ეს არის პრობლემა და დღეს გვაქვს ჩვენ მდგომარეობა საზეა უკვე საუბარი მეორეზე, მესამეზე. იგივე საქმეზე. ხო, მაგრამ ახალი გარემოებებია, ხო? თმები აქვს შეთხელებული და ამიტომ უნდა ესეთი დონის ბრალდება. არა, ესი არის ნამდვილად, როგორ ეხა ადამიანისგან მონსტრი შექმნეს, ხო? და 9-ვე შექმნე კონკრეტულ კრიმინალურ სამეურნეო
სამეურნეო დარგებზე ლაპარაკი. კონკრეტულ მკვდარისულების გაფორმებაზე ლაპარაკი. კონკრეტულ ფენომენებზე საქმეზე ლაპარაკი, ხო? აი თუნდაც იმაზე, ხო? ხრატვე, რატო ვერ დაუმტკიცეს მე ბრალი? Da, ჩვენ დღეს ის უგულავა გიგი ხელფასად აძლევდა იმ ხალხს, ხო, ხელფასად აძლევდა. Და დღეს ხრთამს იღებდი და როდის გახსოთ? მე ვიღებს მეთქე, აბა, ხუჯერ კიდე მაინტერესებს. რომელი ერთი კითხა? როდის გახსოთ? აკე ბატონო, ის სობილი ბატონი ბოდოკია საკე გახსოთ, ხო? და ბოდოკია გონიათ რომ ბოდოკია იყო თავიდებულო მაგ საქმეს? და მარგველაშვილი აფიშოაში არისო? პოლიტიკური კორუფცია შეიძლება ბევრი ათასი იყო, ხო, იქ ბოდოკიაზე? პოლიტიკური კორუფცია რა არის? შეიძლება ის ვიღაცას უყოფდა და ძალიან ბევრი შეიძლება კი რა უყოფდა. ხო, რაი, ვიცი კონკრეტულად. ამიტომ მიდის ძიება და ბატონ არაცადეს ბატონ ბოდოკიას და რატო დააკავეს იმ ადგილას, სადაც თანხა გადასცეს კაფეში, ვაკეში, ბაგნოვის ქუჩაზე, რატომ არაცადეს ეს თანხა მიიღებდა, ხო? გასაგებია ბატონი ბოდოკია არა ნახეთ რა ალბათ აღარ მიკონდა ზედამხედველობის სამსახურის უფროსის მოადგილე ვინმე მედულაშვილი ხო გაათავისუფლა სამსახურიდან მაგრამ არან დაახლოებით ერთი თვის წინ მარგველაშვილი გაათავისუფლა სამდობებიდან რომელზეც ზედამთავარი ამოდიოდა ბატონ არმანიას ხო ეს ის ხალხი ვიზე ჩვენ საუბრობდით რომ აი ეს ბოდოკია არა ზედამთავარი ამოდიოდა რას ნიშნავს კაცო და ამბობდა ერთი თვითადრე რომ ბატონი მარგველაშვილი არავითარ შემთხვევაში მარგიშვილი არავითარ შემთხვევაში არ დატოვებს თანამდებობას მე მას ვერ შევლელები ციტირებასაც მოვახდენ მახსოვს მინდა ის არის ჩემი მარჯვენა ხელი ძალიან წარმატებული ადამიანი უცბ დაღმოშთო ეს ადამიანი წარმატებული ხარ მას შეუქმნეს არა ერთი წუთი მას შეუქმნეს აღარ სამსახური მას შეუქმნეს სამსახური გამოუყვეს გამოუყვება ეხა 2 მილიონ ლარს ეს არ არის პოლიტიკური კორუფცია აბრამდენი გამოუყვეს პირველ ტრანსაქტზე ხარ რა დაანგრეული ხო ქვეყანას ბიზნესის შეჭრები რაღაც განყოფილებაზე ხო ის ყველა ასე თქვა, ყოფილ მაღალ თანამდებობის პირებს იმ ცენტრში. ეგ მარგიშვილი იყო, მე მგონი კი არა, ესე იყო, იყო მოადგილე ბატონი ნარმანიასი, როდესაც ეს იყო ინფრასტრუქტურისა და რეგიონალური განვითარების მინისტრი. კარგი, ინფრასტრუქტურის სამინისტრო შეეხეთ თქვენ. ინფრასტრუქტურის სამინისტროში ბატონი ნარმანი, როდესაც იყო მინისტრი, თქვენი ცით, დღეს მიმდინარეობს 4 ბუღალტერია დაჭერილი 2 მილიონ 300 მილიონი ლარი მოიპარეს ბიუჯეტიდან. ერთი წუთი. არა, ეხლა იმ ინფრასტრუქტურის სამინისტროში უამრავი სხვა რამის დახვდა, როდესაც ნარმანი არ მივიდა. როგორ კარგი რა თუნდაც ის დახვდა იმ ჩინელებთან დაკავშირებით იმ ავტობანის და გზების მშენებლობაზე შეჭმული და ატკატები თუნდაც დახვდა ის რომ ერთ არაფერიც არ გააგზელა იმიტომ სახელმწიფოს მოუწოდა ერთი წუთი სახელმწიფო იგივე კომპანია აშენეს და გააგზელა არ ხარ იმიტომ რომ როგორ არა ვარ მეტალებში ვიცი იქ იქაური იმის რა ქვია აგარა იმის მონაკვეთის ტენდერის ამბები აი სუ დეტალებში ვიცი ბატონო ჩემო და ისიც ვიცი ბიტუმი რატო დააბრუნეს ისიც ვიცი რომ იმდენი წელი როდესაც შედებოდა ირანული ბიტუმი შენდებოდა და იქ ვინას ისიც ვიცი პირადად ვთქვამთ იმ ებრაელ ბიზნესმენებს ვისთვის რამდენიმე უტანია დაკატი და ისიც ვიცი თქვენი ხელისუფლების წევრი ინფრასტრუქტურის მინისტრი ბატონ ნიკოლაიშვილს რატომ აქვს აგარაკი ისრაელში და ვინ უყიდა და ასე შემდეგ მე თქვენ აქ მეკე უნდა მიყვებოდი მიბძანდით ხოლმე ადამიანები და მიხედავს რა და ესერი უტოხია ეს როგორ რაღაცაა იცი ადამიანმა ძუძუ მოაჭამო ამაზე რომ საუბრობდით. არა, როგორ აბძანდით მაშინ ეხლა გადაცემის შემდეგ მიბძანდით პროკურატურაში და განცხადებით მიმართეთ. რომ თუ იციან ეხლა მე სწორედ შემიძლია ეხლა ისეთი ბრალდებები. ბუღალტერი დაიჭერესო თქვენ თქვენ ბრალდებები შე აიჭერეს ფაქტია თქვენ. მე რა რომ და ტელევიზია და კარგი თქვენ ეს რომ 2 მილიონ 300 000 და ეხლა არ გამაგიჟოთ მართა გულწრფელად გეუბნებით. 2 მილიონ 300 000 ოთხმა ბუღალტერმა მოიპარა. ერთი წუთი ხო დაიჭერეს. დაიჭერეს ხო როგორი არ არის ზევით პოლიტიკური მაღალი თანამდებობის პირები ხო ლოგიკა ვერ გავიგე ესე იგი ბუღალტერი რო არ გამოჩენილიყო კიდე სად მიქონდა ამიტომ ხელი სტაცეს და უთხეს ეხა ხმა არ მოიღო თქვი რომ შენ მიქონდა სუსახში მიდის გამოძიებაში აღიარეთ რომ ბატონი ბოდოკია არ გჯერათ რომ მარტო მოქმედებდა ხო აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ მარტო არ მოქმედებდა ხო იგივე ხდება და გავიდა დაახლოებით ერთი თვე და მიდის მიდის რაღაცა გამოძიება ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი შანსია რომ ის არა სად ხდებით იცი ფუნდამენტურად გუშინ თუ რამე შავდებოდა დღეს ხარ ხელისუფლებაში თქვენ არა გურიც ხარ თუ როცა 2 წელიწადია ნახევარია გამოიძიე ეს საქმეები მაგრამ მიდის მერე ჩვენ ახლა დაპატიჟოთ გადაცემაზე და მალაპარაკოთ შარშან წინ რა ხდებოდა 3 წლის წინ ეს ამაზე პროკურატურა უნდა მე მიხედავ, პროკურატურა მიხედავს ემზამს. ბოდოკია დაიჭერეს. ერთი თვის წინ და თქვენ გინდათ რომ დღეს იდოს უკვე მონაცემები ვისთან მიქონდა ბოდოკიას? ეს ყველაფერი რაზეც მევსაუბრობ ახლა ხალხსაც დაესიზრა და ის რომ ყველაში აი ძალიან მიდოდა რომ ამას პირველ ნახევარში აისახა
ეს ხალხიც ცდება, ხო? ფაქტია, 3% არის ადამიანი, თბილისელები 3% კმაყოფილი დევანდელი ქალაქის მთავრობით. ყველა შენ ნახეთ, არაფერი არ კეთდება. საოცარი შედეგია, არათაშურის ხიძებ, არათაშურის ცნობილი სახე. მეექვსე თვე არის გეუნებით. ბატონო, ერთ სიტყვას მეც ვთქვი, ვისმენენ, მაინტერესებს. საათი ვერ გაასწორეს, მუნიციპალური საათი 4 საათით ჩამორჩება. საათი ვერ გაასწორეს, ასე ლაპარაკი. თქვენ ამოდ მე ძველ მერე შენობაში. არა, ბარათაშვილის ხიდთან. Sahli romat sobil, bata si 12 numere. Gumbatian sahli. Gumbatian sahli. Mis tavzi aris municipalur saati. Khidi daro gadu. Dia, mekse, dia, dia. Akhal dadgun gumbat. Dia, eksi. Makhinji gumbat. Eksi, ekhal, tkventvis makhinjia sheileba. Min gadaqvet aro lamaze iqo. Kho ar metqvet. Ekhal subyekturi kho. Ara, umrot ai mash mindota get. Mindota e getqvet. Umrot gaxsene. Umrot gaxsene. Mindot vigatsas ari. Ara, ara. Umrot mind, ekhal provokatsia mo, mar mindota e getqvet kho subyekturi. Ai, mer gaxsene, min gadaqvet aro lamaze. Vigatsa რო დადგა რატო გა ეს ის გუმბათი არ მოგეწონათ, მაგრამ ელბაკიძეზე რო ქაფენელი აღარის მოგეწონათ. ჩემ პროდიუსერმა უნდა ძალიან ლამაზე ხო? აი ამას მოწონს მე. იქ ვინ გადაწყვეტა ლამაზე ხო დადგა? მოგეწონათ ელბაკიძეზე? ელბაკიძეზე საშინლად აღშფოთდი. აღშფოთდი. დღეს ქონა კანათი ჩემ მეგობართან. იმას მოწონს, იმიტომ რომ მანქანა არ ბუჭდება. თუმცა ეს რა არ მომეწონა ელბაკიძეზე ბატონო, გამოდი ამით რეკლამაზე გავიდეთ. გაგახსენებ. იქ დგას მარჯვენა მხარეს მხოლოდ ის სახლი, რომელშიც მიხეილ ჯავახიშვილის სახლია, ხომ გახსენებ? მარჯვენა მხარეს, ანუ მტკვრის მხარეს. დანარჩენი სახლები დაინგრა ყოველგვარი შემოწმების გარეშე, არ მინდა ეხა თქვა ვინ ვის კომპანიასთან ასოცირდება ეს. რა შენდა და თქვენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს დაინგრა. არ ისე რომ ნუ დააშენებიყო ალბათ სახლები, როგორც იქ უთხეს ჩემს. მეკეთე არაფერი არ დააშენებულა. იქ ცხოვრობდა ჩემი მეგობარი, რომელსაც უთხესო აქ რაღაც უნდა აშენდეს, თუ გინდა დაგველოდე რომ აშენდება სახლსაცემ, თუ გინდა ამდენი ათას მიცეს ის ამდენი ათასი და გაუშვეს. დაანგრიეს ისე რომ არ გაკეთებულა გეოლოგია იქ და წარმოიდგინეთ ახლა იქ რო რამე დაედგათ ცარიელი ასფალტი ჩაინგრა იქ ისეთი სიტუაცია გვაგრძელებს არა რა ის ორმა კარგია რომ თქვენ თუ რამე არ მოგწონდათ და ამძალას თქვენში იპოულობთ გააკრიტიკოთ წინა წლებში ძალიან კარგი კარგია როდესაც ამ პერიოდში რაც არ მოგწონდათ იმაზე საუბრობთ მაგრამ ჩაციკვლა იმაზე 22 არა რა თქვენ ახსენეთ ელბაკიძის აღმართი რომ გახვალთ ჩაიცმეთ ქურთუხს მოისხამთ სახში მიხვალთ ყოველდღიურ პრობლემებს ჩავივნე არა ყოველდღიურ პრობლემთან გიწევთ შეხება დღეს თქვენ უნდა გახსოვდეთ რომ ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება და ზუსტად იმ მანდატით მოვიდა ხელისუფლებაში რომ კარგი რაც იყო ის გაეგრძელებია და ცუდი რაც იყო ის გაეჩერებია მოდით რეკლამაზე გავიდეთ თქვენ კიდე ახსენეთ ახლა 3% იქ უფრო საოცარი ციფრი არის ქალაქის მერიასთან და ხელისუფლებასთან დაკავშირებით რაღაცას არ მოწონს 20 რაღაცა პროცენტს მაგრამ გაუჭირდა პასუხის მიცემა 3%-ზე მეც ეს არის ყველაზე დიდი გამოსა რეკლამაში ეს არის რასაკეთებს ეს ადამიანი ეს ხელისუფლება რადიო პალიტრას უსმენთ FM 3.9-ზე გვიყურებთ პალიტრა TV-ზე და თქვენ ვერ ხართ პრობლემა ჩვენი სტუმარი ვინც ახლა შემოგვიერთდა მასთვის დაწყებულია მერიაში რაოდენობა ხო ჩვენ ხართ პრობლემას ვერანაირად ვერ ხედავ პრობლემას იმაში თუ ის 300 კაცია საჭირო ამის არგუმენტს თუ გამოდევთ ერთი წუთი კითხვა ამის ადამიანი შეიძლება მე გიპასუხო მე там გაცემ გასტინზე იადირებ არა რეკლამონდი ხო რეკლამონდი ხო დამისვით კითხვა მოდით მერის თქვენთვის გთავაზობთ სასარგებლოა არ ხართ თქვენ პირველად რა თქმა უნდა ტელეეთერში და რადიოეთერში იმისათვის რომ თქვენი საუბარი უფრო კარგად გაიგონ ვიგრიგობით უნდა როგორ გასო რაღაცას მეკითხები და მე რეგინდა თუ თქვენ მიგასცეთ იმას პასუხი მე მერიაში რომ 300 ადამიანი დაამატეს სამსახურში მიიღეს თუნდაც ყავის სასმელად რა თქმა უნდა ამაში პრობლემას ხედავ და ეს უნდა აუცილებლად განმარტოს და ახსნას მერიამ და რა თქმა უნდა მათ კრიტიკა ჩვენგან არ აკლიათ ოღონდ ეს კითხარით შესვენებაზეც გაცილებით მეტ პრობლემად მიმაჩნია ის ადამიანები რომლებიც გაფორმებული იყვნენ მერის სამსახურებში და საერთოდ არ დადიოდნენ ესე ყავის დასალევად მაგასაც ცდილობ აგიხსნათ რომ თუ ის პრობლემად მიგაჩნდათ დღესაც იგივე ხდება მეთქი უბრალოდ განსხვავება იმაშია რომ დაამატეს მეთქი რაოდენობა თანამშრომლებს ეს არის პრობლემა და პლუს 80% აი მომისმენთ ეხლა ჩვენ ავდგეთ წავიდეთ დაში გამგეობაში ხო ჩვენ ნახავთ 80% თვილის ყავს 10 აქვს 10 გამგეობა 10 გამგეობას ყავს 30 გამგებლის მოადგილე 30 გამგებლის მოადგილიდან 21 არის უვიცი 21 არის 2 გამოცდა ვერ ჩააბარეს და დატოვეს
სირცხვილია, კომპეტენციის ელემენტარ უზღვარი ვერ გადავაქეს. 42 განყოფილების უფროსი და 21 ჩვენ სპეციალურად გკითხეთ, თქვენ სიცით ბატონიკა. ისინი არიან მოვალეობის შემსრულებლები. ორ თუ სამ კვირაში იწყება ახალი ტესტირება. იმიტომ რომ თუ მიიღეს მაგას, ხათაშორის 60-დან 45 სორი პასუხი იყო არაადეკვატურად მაღალი, იმიტომ რომ 75% ვიღაცამ ხო ძალიან ცოტა 75% თვითონ და შეეშალა და ძალიან მიკარეს. როდესაც 60-დან 15 აიღებ ელემენტები, რომელიც დღესაც მილიაში მუშაობენ და ის იხილავ საზოგადოებამ, კარები გადაუკეთეს და ასე შემდეგ. Და გასაუბრების ეტაპი არ გადაალახიეს და გაყარეს. Მაგრამ მეორეს ხი რა მოხდა? ქართული ოცნების დროს დანიშნულმა 80% მაღალმა ჩინოსნებმა პირველი ეტაპიც ვერ გადაალახეს, შესაბამისად მეორე ეტაპზე ვერ გადავიდნენ, მაგრამ ეს ხალხი მუშაობს დღესაც. ბატონიკა, ისმის კი ბატონიკა, ნუ გამოკავთ, ისე თითქოს ვერ გან. ძველმა თანამშრომლებმა უმეტესობამ ვერ გადაალახა. 20 და 22 ქულები მიიღო. ამის მეკე მოვარდა, ყველა გაუშვეს. არ გაუშვეს. როგორ ვიცეხა, იშვიათი გამონაკეს 80%. მაგრამ დღეს არის ესეთ სიტუაცია. ა როგორ იცი ზუსტად მეგეოვნებით? არა, მეგეოვნებით ოფიციალურ პასუხს. ვერ დავამკეთე. შეიძლება ვთქვა და თქვით თუ ესე არის. კონკრეტულ თანამდებობაზე გამოცხადდა კონკურსი. Nu, ai rats. Adgeze gamoçxada konkursi mushaobs en adamiani viga tskvat Georgi Georgadze mis adgil ver gaiara ver gadalakha kompetentsiis zvari umetesobam ver sam Georgi Georgadze magram is dges mushaobs rasats tken aqvedet stored imitom rom is asrulebs tavis movaleobas droebit amtera vins gadalakha da gaqara is vins gadalakha da gaqara eseti aris mizeri shomemet sheileba ver romemas sheileba ver gaiara gasaubrebis eta gasaubrebis eta ara qopilma tanashomlema aramet ai ქუჩიდან მოსულმა მოქალაქემ რა თბილისში მაცხოვრებელმა რომ შეიტანა განაცხადი გადალახა პირველ ეტაპში წარჩინებით გაიარა მისი მოსაზრება გასაუბრებაზე ყველაფერს კარგად უპასუხა დიახ და არ მიიღეს და დათანხმების შინაური მეგობრები დღეს დედაქალაქის მერიაში რომ შეხვიდეთ პირველი ადამიანი ვინც შემოგიბებოთ ეს არის ნათესავი ბატონი ნარმანიასი ხო დღეს ხო დადასტურდა ძველ ბიჭური გარჩევები დაუწყო დეპუტატებს საკრებულოს რომელთაც აქვს უფლება შეხვდეს მერიის ასე ვთქვათ ნებისმიერ სამსახურში დაცვის უფროსმა, რომელიც აღმოჩნდა ბატონი ნარმანიას ბიძაშვილის მეუღლე ვინმე ბასილაია, ხო? 32 ქულა აქვს მიღებული 60 შესაძლებელი და დღეს უბრალოდ გამოჩნდა კადრებში. მოდის დაიწყო მუშაობა. თქვენ როდის დააწყებიებდნენ მუშაობას? როდესაც ნარმანია მოვიდა, ხო? აი, რატო მუშაობს ის ადამიანი და რატო არ მუშაობს? დაუშვათ 60-დან 55 ვინც აიღო. 60-დან 55 ვინც აიღო? და რატო გააგდეს ის? 60-დან 55 ვინც აიღო? ყველა საჩივარია გასაჩი. არა, ყველა საჩივარია. კი ბატონო, უმრავლესობა გაასაჩივრა, უმრავლესობა საშუალებას აქვს. ჩვენ ყავდა ისინი სტუმრად. ბაზი გადაიხადოს სასამართლოს. და აუცილებლად კიდევაც გავაკონტროლებთ იმას, რომ ის სასამართლო როგორ ჩატარდება. მაგრამ რა, ზოგადად თანამდებობა არის ჩატარდება დაკავშირებით. თქმა უნდა ისევე არ არის. საქმე როგორც თქვენთან არ იყო კარგად საქმე და ნათესავები და ბიზაშვილები და მამიდაშვილები არც თქვენ დროს არ არის. აი ეს უნდა მაცადოთ. ვერ გასწრებ ჯიმსმენელი უნდა შემოვშა, იმიტომ რომ ვიყავი წელიწად და 30 დღე. Ну чаграт рам смен. როდესაც იყო თვითმართველობაში. ჯიმსმენელი რა ხო ისმენთ. თორე გაგვიბრაზდებიან. თქვენ წახვალ და მე აქ დავრჩები მე და ხოლ აღარ დარეკავს. ისმენთ. Алло. დიახ. გამარჯობათ. ჩემო კარგო ნიკა.
ai ghizebi, sindisi, zahu saertot, gat, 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 Da, Gigi Ugulavas, Marko, da, subtarabi sam sa husiki akal, da, tavis coordinatore, da, Ami შემდეგ ai დაამატაო, დაემატა კიდე ვამბობ 300 ადამიანს ხოლმე გამგეობებს და მერი სამწუხაროა. იქაც დაუმატებია მაშინ და ახლა ისეთმა ფორმა დამწეხებული, ჩემზე მეც იწოლებოდეს. ჩვენ თუ იგივეს აკეთებდით, ეხლა ამას აღასაყობი იყო და კიდე გააფუჭეს? აი ორი მსმენელი რა შუაში, ანუ ლოგიკას ვერ ხედავ. ადამიანი ამბობს, რომ რასაც თქვენ აყვედით ამას, იმას აკეთებდით ჩვენ. როგორ იყო რეორგანიზაცია 40 კაცი გავიშვეს, სხვა 40 მოიყვანა თავისი ბიძაშვილები და დაამატა ზემოდან 40. ხაზია ეს ქალბატონი. 40 სტანდარტი რომ აქ სულ სხვა შემთხვევას და გვაქვს, ის რეორგანიზაციაა და საწმენია, როდესაც ნებისმიერ ადამიანს სამსახურის გარეშე რჩება, მაგრამ აგ გვაქვს ვითარება და შემთხვევა, როდესაც ერთმა ჩააბარა და ის გააგდეს და ვინც ვერ ჩააბარა, ის დატოვებს. არაფერიც არ ჩაუბარებიათ ადამიანი გეუბნება. აი ეგრე რეორგანიზაცია მოახდინა და მაგასაც ის იყო რეორგანიზაციას კი არ გაუკეთებს. ის იყო რეორგანიზაცია. რას ნიშნავს? რეორგანიზაციას ასე დაასრულებია, იმას დავარქვა, ბატონო. ძალიან ცუდია, ვამბობ. ასე გვინდა იმას დავარქვა. უფრო უარესი ამეთ კი მაგას გიხსით. თქვენ ჩააბარ, აი თქვენ თქვენ ხართ ოროსანი დაუშვათ, კარგი ოროსანი და მე ვარ ოროსანი დაუშვათ, ხო? აი თქვენ აი ბოდი თქვენი ყავთ ოროსანი. თქვენი ყავთ ოროსანი. თქვენ აი რა მოხდა, მე ვარ ხუთოსანი, მაგალითად პირიქით. ოროსანი ვერაბარებს და ინარჩუნებს სამუშაო ადგილს მერიაში და ხუთოსანი აბარებს და აგდებს. ძალიან ცუდა, მაგრამ არ არის სწორი პარალელი და გეტყვით. ყველაფერი რომ იდეალური. ნახან ესეთი მარტივი მაგალითი მოიყვანოთ, მეც გეტყვით რა. ერთი ცუდი. ეხლა გეტყვით ზუსტად რომ ადამიანებისთვის გასაგები იყოს და რაში ასე ვთქვათ მაპადეთ გამოთქმაზე და ეშმაკოთ. მე ვარ ოროსანი. თქვენ ხართ ოთხოსანი. კომპეტენციის ზღვარი და მე ვმუშაობ. კომპეტენციის ზღვარი და წესეს ხუთი. თქვენ ხუთი მიიღეთ და მე ორი, მაგრამ რადგან ვერ გადადლახეთ, ჯერჯერობით მე ისევ დამტოვეს, იმიტომ რომ ახალი კონკურსი ტარდება. აი ამაშია საქმე. არა, ვინც გადალახაზე ამაზე გეთახმებით, მაგრამ ვინც ვერ მიიღეს, დღეს ამაზე ახალ ესე გავაკეთეთ. ამიტომ გეუბნებით, რომ ესეა. კი, 22 ქულიანი. შავზე მეონებით თეთრ. ბატონო, ჩემი ძალიან ახლობლები ვობრობთ ეხლა მაგას. ბიზინა ივანიშვილი, რაშუაშვილი. ბიზინა ხო არ ახათ, კარგით, ეხლა ცე პატებით ხო? აა, სადარი მაგას. ხო, არა, საუბრობთ შავზე თეთრ, სწორედ ვინ ამბობს, ანუ ვინ უარყოს და ყველაფერი სამართლიანად იყო. ხო, მაგრამ უბრალოდ რეალურ სიტუაციაზე გეუბნებით. თუ კი სადმე პრობლემა ჰქონდა, ჰქონდა პრობლემები და ბევრი პრობლემები ჰქონდა. ის პრობლემები უნდა გამოსწორებულიყო და არა გაუვარესებულიყო. ამას ვამბობ, თორე ქალბატონი რო იძახისო სამსახურის გარეშე დავჭიო და გამოყარესო ცუდია, ქალბატონი ცუდია. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ქალბატონი ეხა ცდიდა ბეც და შეიძლება განაცხადოს, მაგრამ მოხდა ამერიაში? არა, ალბათ ვერ გადალახა. ვერ არა, ნუ არ ვიცი, მაგრამ ძალიან ბევრმა გადალახა, რომ თუ იყო და რომ გადალახი და არ მიიღეს. ისმენთ ეთერში ხართ? ბატონებზეა და რამოდენიმე პუნქტს მინდა შევეხო და ძალიან გქოთ გამოთიშეთ ეს კაცი რა. გამოთიშეთ, არ შემილია ამის ისმენა. ვერ აი იმიტომ გადართეთ, ქალბატონო, გადართეთ, ვერ ძალიან გქოთ კორექტულად და ჩამოთვალეთ ისმენი პუნქტები. გამოთიშეთ და ჩამოთვლი. მერიაში როგორც თქვენ იცით, თქვენი ახლობელი რომ მუშაობდა და ისე ვიცი. მერაბიშვილის კაცი ჯერ მასში წაიყვანა მე კანცელარიაში მერაბიშვილმა, მერე შეხარა ეს ხალხი მერიაში, მერაბიშვილი რო დაიჭირეს, მერე მერიაში შეიყარა, გულავამ შეიფარა ეს კატეგორია. თქვენ რა იცით ქალბატონო, მუშაობდით, დაინახეთ, იცით და საიდან იცით? თუ ქართული ოცნების იცით? აი ქართული ოცნების ოფისიდან რეკავთ ეხა გარეკე. არა, არავინ არ რეკავს. არა, მიხარით უბრალოდ. არანაირად არ რეკავენ ახლა. მაგრამ დამოსვევიეთ, კითხო თუ შეიძლება. საიდან იცით? საიდან? რო ისე საიდან იცით? საკმარისი. თანამშრომელი იყო? ერთიც თუ გაი. ბატონო? ნაფარია ჩემი და მართალემეთ კი გეუბნები. რო გეუბნები ვიცი? მე გავიყანთ, იმიტომ რომ გააგნე. არა, ნუ არ არის, არა, არ შეიძლება, როდესაც
Adăugă, tu ești tăcuși. Ce mi-am mărtat? Zarez cum e? Agresia. Arți mi-ar mărtat. Arți mi-a calbat un zarez ale. Îmi tu gâga. Halien gâga. Cum e tuli? Cât cu a? Rodisă zismis. Cum e? Ești cât cu a? Dau să-ți țut naierat. Saida nici. Tânășul meu lichard. Cartul ăsta nu mi-a sopit din aripă. Vina ca. Magori ca. Era bicișilis. Nătese. Cum a? Arți să le. Ești cât cu a? Saida nici. Da, își adamia ne. Are așteptat nu? Nerobi da cât cu a? Arăgi. Chorus acțev, da formă acțev, kit chris, așa tu câte formulări, băi, da, amas stilo bro, mere realurat, caterșii, gâr. Da, chorus, chiar. Am de nicăieri a dismet, e ca ticos. Nepotismul, care are Ce te naru? Abhazet de asemenea ce vloda, ai cargau. Vinga. Aga ce mi-aș fi. Ai eset, cu eha mai interesant. Ai cargau, rodisat. Arceti, heli super libi, samotvini, schriden, aramei protesti armo, rodisat. Putin mai eha heșe cu leba gaforma. Ha protesti armo, tu vii. Vinga, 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 Parlamentul este tăuș domnarim, parlamentul este tăuș domnarim. Mulți gândim, să gare urtirea voastră, comitetul este tăuș domnarim. Da, imi arăcui. Volski mătșkid, meti eha vine, vine gândul dar. Volski, raga, Volski, romel top 50 este vor da gău vitez. Ertici, top 50, cu el albat arcaliat. Am gândit să mă zic, eu vor urmări da. Top 50, programul și cu auda, a gărti cu irada. Ce îmi dă tavat, top 50, nu dizamle să aud care kide. Ertici, top 50. Da, liam, bine, adam ian, gămul diu tot de izactoro. Cartele bii, romle bii, ucrainele bii, scârde să cere domnul bine. Eseni arian, saac așuili. Rodisat se agat corupția ziarii sau bari, rodisat se arizi agat gaketebul pulze la parag. Ei, cum e rad zbzane, tu ortri, tu oribu. Ori buhalteris da cerea, tu ortri buhalteris. Ori milion, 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 Am contextul. Rogurani, ira clălăsanie, cușințin.
იმას ბიზინა ივანიშვილის გუნდის წევრი იყო და დღეს ჩანს როგორი კრიტიკით არა ამიტომ ვერ გამიგეთ კითხვა ალბათ სულ დავსვი პოლიტიკა არის ძალიან სხვანაირი უამრავი ადამიანი ვიცი ვინც მიცან ხმა ქართულ ოც არჩევნები არც ერთი წინანდალ ვარ უარ დამამთავრებელი როგორ ვიცი ახლა სხვა რომ იმბიო ვიცნობ თუ არა ადამიანს ვინც უჭერდა ხას ქართულ ოცნებას აღარ უჭეს მაგრამ დღეს უჭეს ნაცუღოს კითხვა რაშოაში ამანდა ლოსანი Alasane, eu sunt așa. Alasane, eu sunt așa. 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 Eu Ai nu-i tu să mi-ți amereci ca și rașul și ochul. Ai nu-i tu să-mi amereci ca și rașul și ochul. Ai nu-i tu să-mi amereci ca și rașul și ochul. Ai nu-i tu să-mi amereci ca și rașul și ochul. Ai nu-i tu să-mi amereci ca și rașul și ochul. Ai nu-i tu să-mi amereci ca și rașul și ochul. Ai nu-i tu să-mi amereci ca și rașul și ochul. Ai nu-i თავისი ხელმოწერით მიცა კარგით ეხლა და თქვენ გონეთ ეს ეხლა ხდებოდა ამბავი და ხო რადგან ჩვენ ვერ მოსებთ უბრალოდ შევთანხმდეთ პატიოსანდა პატიოსანის სიტყვა მომეცით რომ აი ხა რომ გავათ ეხლა განახებთ ამ მას თავის ფოტოები თავის ყველაფრით და თქვენ ბატონო 10 დღის წინ ორი კვირის წინ მაქსიმუმ პრეზიდენტმა რასაც ადედაკეთებს გადასცა დიახ დიახ და ხალხი არის უკიდურესად გაჭობილ მდგომარეობაში. რეალურად სავაჭრო ბრუნვა აღარ აქვს ელიავას ბაზრობაზე რო გახვიდეთ. კრიზისი. ესა თქვენდე თავი ვერ გააქვს. კრიზისი. პენსიონერებს. 10 ლარი ბიზინა ივანიშვილი მოვიდა და მარტივად მისი ასე თქვა სისულელები რო არ გავხსენო, ერთ-ერთში გაგახსენებთ რომ მესამე წელიწადი იქნება ის წელიწადი, როდესაც საგრძნობად დადებით და დაესახება საქართველოს მოსახლეობის ჯიბეებზე მდგომარეობა გაუმჯობესდება. გახსოვთ? კი, როგორ არის? დღეს რა მდგომარეობა გულს? სუდია, ვერ შეასრულა. რა თქმა უნდა. ხო, ამ ხალხს უნდა შველა, იმაზე კი არ არის სალაპარაკო, რომ გუში რო ცუდი რაღაცა იყო. იყო, ის უნდა გამოვასწროთ, ის აღარ უნდა გამეორდეს. მე თქვენ კიდე დაგითხოთ თეთეზე, თქვენ 5 ეთერი არ გეყობათ ამ ხელისუფლების მინუსებზე ელაპარაკოთ. ამ ხელისუფლების. მე არ მეყობა კიდევ 10 ეთერი ვილაპარაკოთ. ამ ხელისუფლების. თქვენ რო იცით, მეც ვიცი ის. ამათი არ ამხოლოდ ერთი წუთი უნარობა, რა დაარქვით ეხლა უნიათო, ხო? უნიათო ხელისუფლების. არა, ეს ლოზუნგი თუ იყო ოფიციალური. ნებისმიერ ზეცართავის საკითხი. ის ისხლიანი ვერ თქვით. ალ მაგრამ. არის სხვა, აი ხა ირაკლი გედენზე გვიღებდა სურათებს ხო აქ თქვენ ირაკლი გედენზე რომელიც აბსოლუტურად ტყვილა ყავდათ გამომწყდეული და რო არ ყოფილიყო მსოფლიო ნორმალური ადამიანების იყო ტყვილად ნამდვილად მაგრამ კრილნიკოს ვიროს ტყვილად კრილნიკოს დედასვატერი და ხანჩალიანი რაგვარი იყო კიდე რო გამოშოვა გითხრათ რატო გამოუშვეს აი ეს რატო გამოუშვეს ეკაბესელია რატო გამოუშვეს რატო გამოუშვეს ეს ეკაბესელია ვინ არის ადამიანები იმ სამეულში რომელიც განსა რატო გამოუშვეს დასვა კითხვა ნეკამელიამ და თვითონ პასუხობს მეტი ხო ძალიან ცუდია თუ იყო გედენიძე თქვენ უბრალოდ ძალიან თუ იყო კი არა იყო და ძალიან კარგად იცით რა ძალიან ცუდია და იყო მხოლოდ იმიტომ რომ იმ გარბევის კადრები გააავრცელეს აბდალაძემ და გენდეძემ და გადაიღეს ეს რა პრო გასაჩივ რა გედბატონო გედენიძე რა თქმა უნდა გასაჩივ ძალიან ცუდია ხო მაგრამ დღესაც არის ძალიან ბევრი არა მართებულად ციხეში ჩასმული ხო ამაზეც უნდა ამაზე მითხარით შეიძლება გიპასო შეიძლება გიპასო შეიძლება გიპასო ის კაცი რაგვარი იყო კიდე ახალქალაქელი რო იყო იქ სამხური ჯავხკეს დავჯდომარე აი ეს კონკრეტულად რატო გამოუშვეს მე ვიცი იმიტომ რომ ის იყო ციხეში ჩასალპობი სწორედ იმიტომ ანტისახელმწიფოებრივი აი ეს იმ მუხლეს გამოდა თქვენმა ხელისუფლებამ ის იარაღის ტარებისთვის დააკავა მხოლოდ და ის იარაღის ტარებისთვის იმას უწევდა ამნისტი დიახ დიახ არიცოდი არიცოდით რომ ის იარაღის ტარების მუხლით იჯდა ერთი წუთით რა გეუბნებით კონკრეტ
კონკრეტულად გეკითხებ. ამაში წინა ხელისუფლება ყოფილა. კონკრეტულად გეკითხებ. ის კაცი ჩახალია, დიახ, ვაღან ჩახალიანი. რატომ იჯდა? პოლიტპატიონის სტატუსი თქვენ არ ცხენია, თუ პოლიტპატიონის სტატუსად გამოუშვეს რუსი ჯაშუშები? აბსოლუტურად გეთანხმები. არა მხოლოდ ის არ უნდა გამოუშვათ. არამედ მაქს კამზე რო იჯდა, ვინმე 62%-ზე ერთი წუთი, რომელზე დღეს ევრაზიის ინსტიტუტის წარმომადგენელი, იმასაც უთხარ, მე შენ არ უნდა მაგრამ მოსახლეობის საუბრობს რო კრიმინოგენური მდგომარეობა გაიზარდნენ თავის ყავზე განიცდიანა. ვი 62%-მა განიცადა ბატონო. 62% საუბრობს ამას რო კრიმინოგენური მდგომარეობა გაუარესდა ქვეყანაში. 62% ესე შეიძლება ასეულები თუ დაინახა კრიმინოგენური დანაშაული შეხო 62%. და დაირაისწულა. ვი დღეს აუკეთებს 62 არ წერია ის. ის ამბობს რომ 62% აღიარებს, მაგრამ არ წერია რომ 62% შეიძლება. აღიარებს კი 62% ამბობს რომ კრიმინოგენური მდგომარეობა გაუარესდა. ეს თქვენ მოთარგმნეთ ისე რომ მათ შეეხო თუ შეეხო. 62% ამბობს რომ ეკონომიკური კრიზისია ქვეყანაში. უშუალოდ მათ შეეხოთ ამას ამბობს. ამ ხედავს მას, მის მეზობელს, ნათესავს, აბა საიდან მოდის ეს? როგორ ახლა 62%? აბა ნუ რატო ამბობს, როდესაც კრიმინოგენური მდგომარეობა გაიზარდა, ამას ხო ხედავს ადამიანი? ტელევიზორში ნახა რომ ვიღაცა მოკლა. ტელევიზორში ნახა რომ როგორ გეუბა და აუტავებს ხარტო ტელევიზორს? ხო, ტელევიზორში და არა ისო მაგამაც მისი ბიზაშვილი აუტავს. შეხო, უშუალოდ ახლა ჩემ მეზობელს შეიძლება მეც მეხება. ჩვენ ამბობთ რომ შეეხება და აუთავებს მეც მეხება. ჩვენ აქ თქვენ სირგული ვიცით ადამიანები ვისაც შეეხო. ვიცი, ვიცი, დიახ. 10-დან 6 შეეხო თქვენ სირგული. 10-დან 4 სამ შეეხო. ზეთი 11-დანზე მაგალითად ჩამოახიეს. თქვენი 10 ყოველი 10 ნაცვლად და 4 ზეთი. 10-დან 3 შეიძლება ხა და თქვენ რეალურად იცით, იცით რა ზა. იცით რა ზა. პრაგმატიკულად. ეს თქვა ეს ნიშნავს რომ შეეხო. იმიტომ თქვენი იცით რომ 62%-მა თქვა და 62% ამბობს ასევე რომ ეკონომიკური სიტუაცია და 22% ვიცეს თქვა, მაგრამ ვიცი რომ იმათ არ შეხება. რომც არ ყოფილიყო კლევა ეს არ ჩა. დაფშა 2 წუთი და გეტყვით ერთ კარგამას გინდათ? არა, ეს ხო იკვეთება, ეს ხო ხელშესახები. კარგი, ეს 2 წუთიც ამკაც, იმიტომ რომ და ის აღარ შემოუშვათ მაშინ სმენა. რა არის ხელშესახები? არ გაიზარდა კრიმინოგენური სამყარო. როგორ არის ხელშესახები, კაცო? როგორ არის ხელშესახები? მე არ შემხედი. არა, არის. სხვას არ შეხებია, მაგრამ ერთი ქალბატონის გამო. ბატონი, ხა თქვენ რას მეუბნებით? ესო ვიღაცამ ქუჩაში თქვას, ან აირაის ინტერვიუერმა რომ მკითხავს. აბსოლუტურად გასაგებია, ხა ძალიან დიდი ხანია გისმენ თავდება, გადაცემა და ყველაფერს. გეტყვით ხა ერთი წუთით რა, რა კვლევა? სანდო კვლევა რომელი? არავითარ შემთხვევაში. სანდო მითხარ? გეტყვით ხა რატო არ არის რა სანდო? კვლევის შედეგები კრიმინოგენული ვითარების გაზრდაზე არ არის გადამწყვეტი. ერთი წუთი, ერთი წუთი თუ შეიძლება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებში თუ ისინი იტყვიან რომ კონკრეტული კრიმინალი ან დანაშაულთა რიცხვი გაიზარდა, თქვენ უნდა მოკიდოთ ამას ხელი, გადაამოწმოთ და ცხვირში ურთხათ იმ ვინც აი ეს ამ მონაცემებს მოგცემს. შინაგან საქმეთა სამინისტროს. თუ იმ მონაცემებში არის გაზრდილი, ეს არის გაზრდა თორე ვიღაცას რომ შთაბეჭდილება ექნება, იმიტომ რომ ერთი წუთი, იმიტომ რომ რუსთავი ორი ყოველ წუთი, იმიტომ დასმეოვნებით გადაცემას იწყებს, იმით რომ ვიღაცამ მამამ შვილი მოკლა. ამით იწყებს გადაცემას. თვითონ დგას ამ ეტიუდს და რეალურად რა სპექტაკლს დგას ის მოკლა. არა ბატონო, კი არ დგას სპექტაკლს, მაგრამ ეს შთაბეჭდილება ამით იქნება. დასმეოვნებით, მე ბოლო-ბოლო დაუბერდი აი ამ კამერების და ჟურნალისტთა ტელევიზიაში და აი მე რასმეოვნებით ჟურნალისტური ეთიკა არის სხვა ტელეკომპანიაზე რუსთავი იმედი და არ უნდა ისა რა მეშობა არო რომ მოკლავენ ადამიანებს ასაცილებს ხელშეკრულებას ხელი მოეწერა მე-12 წუთზე თქვას დაიწყეს კვლელობით ბატონიკა და ამიტომ ხდება 62% იმიტომ დარწმუნებული რომ გაიზარდა და არა იმიტომ რომ როგორც თქვენ ამბობთ 10-დან 4 ზეცკი ჩამოაგლეჯეს 100 სულელია ღმერთო იყო თავი და პირველ წელს თუ ავიღებთ ასეთი მაჩვენებელი თქვენ მართლა შესაბამისად 10 ნაცომიდან 4 შეეხო კრიმინალს ამდე შეეხო ხო მკითხე აი ხა მე ვიცი რომ შემიძლია სამი შვილი დავიფიცო რომ არც ერთ კაცს არ ვიცნობ ვის ამ კრიმინალს არ და პარალელურ სამყაროში ცხოვრობ მაშინ თქვენ 20 მილიონ ადამიანს ვიცნობ ბიძინა იმანიშვილს უყურებ 5 სადარბაზოა 9 სართულია კორპუსში ცხოვრობ და არავისი გავშეხებია და ამ გზაზე გაგი მარჯო თქვენ მაგას აი მე ასმეოვნებ სხვა რამეს ფიქრობ და სხვანაირად აღიქვამს რეალობას თქვენ გასაგებია თქვენ და ბიძინა ივანიშვილი რეალურად შეიძლება არ განსხვავდებით დიდწილად ხო ბიძინა ბიძინა ივანიშვილი მიაჩნია რომ თუკი რამე კარგად არ შუქდება იმიტომ რომ მედიას არ უხარია აბსოლუტურად აი სამ როდესაც შევეუნებოდით რომ სავიზო რეგულაციები არ დააკავკაც რომ იმიტომ რომ ტურიზმი მოხდება გამკაცრი. ერთ კვირაში მიხვდნენ რომ მიქაფ. ერთ კვირაში დღემდე არ გამოუსწორებია შე კიდე, ხო? ერთ კვირაში მიხვდნენ და გააკეთეს მაწყალებები. არანაირ ერთ კვირაში, ერთ კვირაში, მაგრამ ეს არის ის შემთხვევა, როდესაც ერთი წელიწადი დაჭირდება რომ გამოასწორო. იგივე იყო ინვესტორებზე, ხო? რამდენი უგულოვი ნაბიჯი გადადგეს, ხო? ამიტომ
თქვენ ჩემის აზრით რეალურად უნდა თქვენ ჩემს შესაძლებლად არხართ ახლა აგ მაგრამ არც უბრალოდ მე ვთქვით რომ ყველაფერი არის კარგად ამას გამიტოვეთ უბრალოდ ხენ ახლა მიმზამდეთ სახლში გადაახვედეთ და ერთგან მაინც თუ ამბობ რომ ყველაფერი კარგად არის მე მინდოდა იმას საუბარი თქვენ მიმტკიცებით რომ კრიმინოგენური მდგომარეობა არ გაუარესებულო მე გიმტკიცებით რომ გაუარეს და სამწუხაროდ თქვენ მე უბრალოდ გეუბნებით საიდან მიმტკიცებით მეთქი და აი რა ის კლუბები არ არის ამის კრიტერიუმი და თქვენ თუ ეს არის არც ხალხის ნათქვამი არ არის კრიტერიუმი ბატონო არ ჯერათ მე მჯერა არც ხალხის ნათქვამი არ არის კრიტერიუმი აბა ბიზნესი ხო მაგას გეუბნებით შინაგან საქმეთა სამინისტროს ნათქვამი რომ მიხვად გადაახვით და უყურეთ ბიზნესი მანიშოს და მას მოусმინეთ ბატონო ნიკას კრიმინალი თუ კი სტატისტიკით არ არის მომატებული, ესე იგი არ არის მომატებული. არის სტატისტიკით, რომელი სტატისტიკით? მაშინ ყოფილა, თუ სტატისტიკით არის, მაგრამ თქვენ მეუბნებით ბაზრობაზე მეუბნება ხალხიო. თქვენ მეუბნებით ჩემნაცნობს ზეცკი ჩამოაგლიჯოს. კი ბატონო, იმიტომ ხედავ ამას და ხელშესახებია მეთქი და გუშინდება კვლევის შედეგები, ეს კიდე ერთხელ დაადასტურა და გამიმყარა ეს განცდა. თქვენ მეუბნებით არ არისო, იმიტომ თქვენ ეთქობა 20 ჩვენ გამოვზრდა საუბარს ეთერი დამთავრდა მე და ბატონო ნიკა განვიხილეთ. უყურებთ, აი ხა კი ბატონო. ამ არ გაგზავნებოდეთ. ხვალ შეხვდებით 7-ის ნახევარამდე. ნამდვილად